ხარჯო მომებობლებო, მშობლებო, დღეს მინდა გესაუბრო ჩემი საყვარელ თამაშო ბეგლეიტზე. და თქვენ გეჟიროთ არის საქართველოს შემოსული და აუცილებლად პიპიდან ცუ სამე დაინახავთ. აი. დღეს ვისაუბრებ ბეგლეიტზე და ხა გიხსნით და შინაარსი აქვს ამას. ორი რაღაცა რეალდება, ანუ ორი რაღაც რეალდება, ეს მომენტი იჯახება, რომელიც აი ცო ის არის დამარცხებული და რომელიც რეალებს ის არის გამარჯვებული. არის შემთხვევა, როდესაც ფრებთავდება, მაგრამ დღეს ვეცდები არ იყოს ფრებთავებული და ყველა ვიდეო ყველა ვიდეოს და ანუ ეხავე არ გიხსნით აი ამ დამაშის ამას. ანუ აი ესეთი სპეციალური ის არის კუბი სავით რაღაცა და ანუ აქ ეს ჯოხია და უნდა შეუყარო აი ამ ნაწილში და შემდეგ ისე შეუყრით, შემდეგ ავიღებთ რომელიც გვინდა, მე ავიღებ მაგალითად ამას და აი ამ ელოსავით რაღაცებს აი ამ ნაწილებში მოვათავსებთ. და შემდეგ რომ მოვათავსებთ, ჩაოლებს გამოკრავ და იწყებ წრიალს. ეხა შემიძლიათ გავაკეთო მეორეც, გავაკეთო. და ეხა აგირები ხა მიხვდები თქვენ. ერთმანეთს ეჯახებიან და აი ეს დამარცხდა, ამან მოიგო. ესეთი არის ახლა და დღეს გადავიღებთ ამ ვიდეოს ბეგლეიტზე. ძალიან მოგეწონებათ ალბათ, მე ესე ვფიქრო. და ერთი სპეციალური ნაწილიც აქვს ამას და აი იქით მინდა და ყოველ მოვალ უბრალოდ. სპეციალური ნაწილი თავიდან რომ რომელიც არის და აი ესე. ეს მოვედი. მეგობრებო. ახლა გაჩვენოთ მე რა მოვიტანე. ეს არის სპეციალური ქუჩი, რომელსაც შეუძლია აი ამ ნაწილის მოძრაობა შეხედეთ. ეს ხმარს ისე ამოწეული. შეგვიძლია ეს ნაწილი ჩვენ ესე ჩავსვათ, აი ამ თრილებში მოვათავსოთ. და უბრალოდ დავატრიალოთ. რამდენიმე წამის შემდეგ უბრალოდ რომ დავატრიალებთ, ჩაოლებრივად ამოდის ეს ნაწილი. აი ასე. ოხ, როხსენი. აი, ამოვიდა. აი, შეგვიძლია როგორი ნაწილია. ნახეთ. ასევე ესეც ამასაც ეხსნება ეს ნაწილი. უბრალოდ ერთ ეს არის, ეს კუჩი არის ამისი და ეს კუჩი არის ამისი. შეგვიძლია დავიწყოთ ვიდეო. ასევე სახელებიც აქვთ ამ რაღაც სათამაშო ამ ბებლეთებს რაღაც სახელებიც აქვთ თავისი. ზოგიარი რომ ქვია იმპერატორი, ზოგიარი რომ ბევრი სახელები ქვია. და ჯერჯერობით მე არ ვიცი ამის სახელი, მაგრამ რაღაცა აი ამ მივხვდი რომ რაღაც დედოფალს გავს. კავასავით არის. დედოფალს გავს. შემდეგ აი ესე ისე გვერდზე ვატრიალებ და ვამაგრებთ. აი დამაგრდა. აუცილებლად არასდროს არ უნდა იყოს ეს ნაწილი გაჭედილი. ყურეთ. აი. ედაუ ეს ტრიალებს. ჩადის ქვემოთ, ამოდის, ჩადის. ეს იყოს გაჭედილი. ნორმალურად ტრიალს ვეღარ შეძლებს, ხდები? და აუცილებლად დაჭერდება, რომ ისევ იმას ვქნათ, ანუ გამოუშვა ცოტა, რომ დატრიალეს და ესე ტრიალს შევიწყოთ.
კიდევ აი ხა განახეთ ამ ნაწილს რისთვის არის. უყურეთ. აი წანაწალს, აი წანაწალს. აი ეს ნაწილი ანუ უნდა მოვათავსოთ ამაში, ეს მოყვა. აი ესე უნდა მოვათავსოთ. აი აქ. და შემდეგ როგორც ყოველთვის ესე შევყრით და უბრალოდ აქ რომ მოკიდო ხელი და იქ რომ აღარ მოკიდო მაგისთვის არის. უყურეთ. ჩავსოთ. და ესე ისე დავატრიალებთ. ანუ უბრალოდ დიდი სხვაობა არ არის, მაგრამ რა ვიცი, ესე უბრალოდ. დაგეთანი თქვენ ბეიდლეიტი, მადლობა რომ იყურეთ და მომავალში ახალ დამდეგარ გააცნოთ.